ა. ალო. აბა სველი წიგნები, ახლა კი იატაკზე ტუნტყლია. აი აქ უნდა დაგაჯვა. არა, არა და არა. აჰა, აჰა. აუ აუ აუ. აუ, რას ვგავარ? ამას მოყნა. ახლავე აი კნოპკას დავაჭერ ხეს და წავიდა. ოპა! აპ. ახლავე სკოლის დირექტორის კაბინეტში სამივე. ბუსკვერცხა სირო. ბლომად პუნა გვაქვს სათხრელი. ბაყლიშვილი ვაჭიბი. ბუფეტში უნდა რომ მხოლოდ ღომი დატოვო საჭმელათო. ბატონი ლუციფერი გელოდებათ, არ ალოდინოთ. პლაჟეს მოვა დედის ტრაკი. ბიჭო, შენ ბავშვობაში დაუვარდით ხო შენებს? გ. დონი არ მკეთებია. ხელში მეჭირა. გაიოზმა გააკუა და მე უბრალოდ ყველას ევაკუაციას ვახდენდი ოთახიდან. გახსენით პირი, გული, მესამე თვალი, ანუსი. გამოვიდეს ვინც უნდა გადავირტყავ პროპელერს. გაიოზი კი არა რა იყო არ გევასებ ბიჭო? გაჯვირა პოლიკა. დ. დიშლა, დიშლა! დიშლა შექება არაა, შესირო! დღის მზიან მონაკვეთში შენ გოგოს სახეზე დიშლას დავადებ. და ჯერ ქითქო ფოს დავეცი. დიყლადოლი ბავშვი ნახე რა. დავაჯვი. დაგვინახოს მერე ძმა, ან ვინ უნდა დაგვინახოს ეგ თანმა? ტიპი 70 წელი სწავლობს და ხელფასი აქვს 600 ლარი. დანარჩენებს მოგვ დედის ტრაკი. დაგენდრა. ე. ე, ჩემ პოეზიას ხელი ბიჭო, ჩემ პოეზიას ხელი ბიჭო. ე! ერთი მელოტი კაცი ყველას უნდა ეგდოს სახლში. ერთი, ორი და სამი ფუ! ეს რა წიგნია? ეგ ლაჩმახები ოჯახში უნდა შემოუშვათ ბიჭო? ეჭვი გეპარება? ეჭვი იცი ვინებს ეპარებათ ბიჭო? ერთი, ორი და სამი, შენ დედას შე ბიჭო მოეთრი აქ! ერბო, ერბო, ა ძმა? ვ. უახ! ვეგანები მოგივარდნენ და თქვენი გაუპატიურება სცადეს, ხომ? ვიწყნაურე. ვაიმე, გიждები განათლებაზე. უახ შენი! ვა, ფიუა გაიჩიტა ჩემი ნენა. ვერაფერი ვერ გავიგე კაცო, შენ თუ გინდა რომ მე აქ დებილივით ვიდგე და გისმინო კი მითხარი. ვერ გიტან პოლიკ. ვახტანგ სპორტი ხო შეიწირა შპაგატმა ხო და მაგას ახლა თირკმელი რაღა სჭირდება. ვერა შვილო ვერ წაგიყვან, დედაშენის დედის სანახავად მივდივართ. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ზ. ზარი სად არის თქვენი დედა? ზღარბებზე, აა, ზღარბებზე არ მინდა. ზარი, რა ზარი? სკოლის ზარი? სკოლის ზარი იქ იქნება სკოლაში. თ. თავს მოგაჭამ ბიჭო. თითო დატყაპუნება 50 ლარი ღირს. თვალები რას გიგავს? ხო, კაი, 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 კაი. თმები გადაისლიპინე ჟელეთი. თავი ატკიებია თურმე საწყალს მეშვიდეთ უკვე ამ კვირაში. ი. ვის ტყვე როგორ გავუშვათ კაცო, თქვენ არ გითხარით რომ ჭკუა ასწავლეთო? მერე? მერე ვასწავლეთ ჭკუა. იცოდი ამ ქვეყანაში ყველაფერს წესები აქვს. იმენა საშინელი ადამიანი ხარ რა. იმენა დადინდედი ადამიანისა და. იქ თურმე რაღაც ზონაზე დაჯდომა საჭირო რომ კაცობა ისწავლო და ი ფუკუნდო სახე გავაზრე. ი შემი ჩემი ფეხები ხარ. ტ. კლიზმა! მიშველე სადმე უნდა დამალო. კაკანის ბიზნესი თქვენია? კრისტალბეთ ეროვნული ლიგის ვარსკვლავობა კი უნდათ რო კითხო. დროზე 50 ბუქნი გააკეთე. კაი ჩემო ძმაო, გავითვალისწინებ. კვერცხები შენი გოგოს სახეზეა. კვერცხები სახეზეა. კაი, გაიოს დამშვიდდი. ლ. ლუდს ნუ აჯანჯღარებთ ბატონო ბირჟავიკო. აგაზდება. ბიჭ გაიოს. ლუდი უკვე ისევ უჯანჯღარე გახსნია თუ არა დედა აქვთ მ***ული. მ. მე მამა შენი ვარ. მე ღამისფერია. მე ფუკუნდუსი ვარ. მომისმინე შე ბებერო კუილო. მას შემდეგ ჩვენს კვერცხებს ადამიანზე ჰიპნოზური გავლენის მოხდენა შეუძლია. მაგას არა უშავს, ეგ კაია! მიიჩნევია კვერცხი პირდაპირ ქათმის ტრაკიდან იყოს, ვიდრე რაღაც ქარხანაში გამოზრდილი ქათმების დადებული და გაპრიალებული. მე არაფერი არ გამიგუებია, შენ აჭამე ყვერებუს ყველი. მოგესალმებით, მე ტრაკ ჩაბანაშვილი ვარ და მელოტი კაცების გაქირავების ბიზნესი. მელოტი კაცის დახმარება გჭირდება? მეგრელო. მოდი პირდაპირ დიშლაზე კი არა და მაგრამ ვერ მაგართვით. ნ. ნამ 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 ნამ. ნამდვილი სოფლის კვერცხი. პირდაპირ ქათმის ტრაკიდან. ნერვოლოგი ვარ. ნამ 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 ნამ. ნაბიჭვარს მხოლოდ მეგობრები მეძახიან, თქვენ სააგენტოს დამიძახებთ. ნუ გაიტლიკე ენა ბიჭო მაცადე ყურება. ნერვები მაქვს მოშლილი. ო. ოჰო. ოჯახის დროა ახლა? 80%-ს დააკარგვინებთ, 80. აი! ომ, გახსენით ანუსი ომ. ყ. პირველ რიგში ვეგანი არ ვარ. პრობლემა გვაქვს. პიტალო. პროპელერი გამძვრა. პატიოსანი ხალხი წარმატებას იშვიათად აღწევს, არ იცი? პატარა ბიჭები ხართ, თავი არ გაიფუჭოთ. პრიმიტიულ რაღაცებზე დარდით ხანდახან ცხოვრება არ უნდა მოიწამლო გაიოს. ჟ. არ არის ჟ.. რ. რას ვიჩერები ხარ? თვითონ თქვენ არ აკვიებდეთ სახლში. რასაც გეუბნები იმას იზამ. რა შვები ძმას ვეჭიდავე, ხო ხარ ჯანზე? რა ჯანდაბად მინდა ქათმები? როგორ ჩაიარა პაციენტის ტრუხონაციამ? რა ხდება პროჭიკ? რამდენჯერაც საჭირო იქნება. რა არის კაცო, არაფერი არ იცი შენ? რატომ აქვს ჩვენი სკოლის წყალს ფსელის გემო? რა ვიცი ძმაო, შენც უნდა გააქტიურდე. ვა, გენრისო, როგორ რაც უფრო დიდია ბალაყანა, მით მეტია მოგების შანსი. რით გარდაიცვალა? შპაგატით. რა შუაშია ნამუსი? რა შუაშია ნამუსი? აი ეხა აგიხსნი. რაც მალე დავწვევით, მით მალე ავდგებით. ს. საიდან და იქიდან ჯანდაბიდან. სადღაც ორი წლის წინ ჩვენი შენობისთვის ხო არ დაგიკუებია? სუნი დგას, სუნი. რა სუნი? ჭახანას დაუფრეველი ნაშების სუნი ასდის, გაიოს კიდე რა ვიცი, ლუზერობის. ტ. ტრაქში და არ შემიყავი, ნახე როგორ ბნელაო. ტიტუ. ტულიპინა, მელოტი კაცების გაქირავების სერვისი. ტიკ-ტაკი. ტურამ, ტურამ, თან წაიღე. ჩემი უმწიკლო გულიც თან წაიღე. უ. უხე პროჭი კაცი. ნახე, ბავშვს დაუტოვა ქონება და მკვდარიც მიმაგინებს. უფროსებს წენზიერად ელაპარაკე ჩემი ნენე. უსაქმურად გდიხარ დივანზე, რაღაც სისულელეებს უყურებ და ხალხს აგინებ. ფ. ფუკუნდუსთა ალიანსი. ფუ შენი. ქ. ქათმების ფერმა ნეტა რამდენად გაიყიდება? ქათმების ძმა კაცო. ქათმები არიან. ქალის ხელი სკოლას კი არა ბუფეტს სჭირდება. წადი და იქ იმუშავე. ქურდობას და ექიმობას იცი რა აქვს საერთო ძმა? მთელი ცხოვრება უნდა იმოზგაო, ამო-ღამო რაღაცები, იქ ის არ შეგეშალოს, აქ ეს არ შეგეშალოს და მერე როდისღაცა 80 წლის რო იქნები დაგნიშნავენ ქირურგად ან რამედ. ღ. ხადაო, ფრა მშობლებს მოვიყვათ, მამაჩემს კიდე ეგ უნდა? ღამისფერია ვარ ბიჭო, მე ჩემი მაგია მაქვს გაიგე? ღმერთო, ოღონდ ეს ბავშვი მოგვაშორე აქედან, რა იქნება? ღამის მეფის აგენტი ხარ ხო? ყ. ყველანი შეგვძრა რევაზ გუფთა ტოლმაძის გარდაცვალება. ყველა კი არ უნდა გაწყვიტო, მომავალ თაობას სწორი მაგალითი უნდა აჩვენო, რომ იქნებ ისინი მაინც არ გავდნენ საკუთარი მამების და ბაბუების თაობას, როგორებიც ჩვენ ვართ. წამოჩავყაროთ. შ. შებიტალო მათ ხო არა? შენ შიგ ხო არა გაი გაი დავშვიდე, ნორმალური ხარ? დავშვიდი, რა გადაგრილა, რა იყო ძმა, ვაჯდები? შიგ ნამდვილად არ მაქვს. შენი პოეტი კარგი მო გაგიტეხავ ცხვირს ბიჭო. შურის ძიება მწყურია. შეგ ბაჭო. შიგნით არ შეხვიდე, იქ ყველაფერი ტურტყლიანია. შენობა ცოტა ხნით მივატოვეთ და იასნა ბირჟავიკები შეესიენ. შიბლა ბოღმიანი. შვილო ჩაიჯვირა. შენ ხო არა აძრევ? და შენი ბოღმიანი შიბლა შეგიძლია მაგ მონობის მოყვარულო კანალში გაიკეთო. შ გაქვთ თუ უბრალოდ შ? შენ დაგეცა ტრანსი ბოზი. შიბლა სტალინზე უდგება. ამაზე მეტი ირონია რაღა გინდა ცხოვრებაში. შენ ჩვენ ყიზილბაშები ხო არ გონივარ? ჩ. ჩემმა ცოლმა როგორ ახარო? შენ რაღაც ეტორღიალე. ჩემმა ცოლმა როგორ ახარო ნიუტონ? ჩვენი მელოტები თქვენი წისქვის საწინდარია. ჩემ ძმაკაცს დიშლას არ გავცხებ? თუ მცეკო თნოდეს თვალშია. ჩატ GPT. ჩემი რა გაგიძრო? პოსტ დავეცი საყოლ ძმაო, საყოლ რა გავ ჩავყარათ. ჩემი მშობლები ბიძიამ მითხრა რომ ნათელში წავიდნენ,ო, მაგრამ ხანდახან ბიძა ჩემი დედა ჩემად გადაიქცევა ხოლმე. იმის კაბა აცვია და სახლში ვიღაც კაცები მოყავს რომ გამართონ ხოლმე. ჩემი სურვილი ჩავიჯვი მეთქი? ჩავყაროთ. ც. ცოტა ჭკუა დაატანე ხოლმე სანამ რამეს დავამრალებ. ცხოვრება ჯიშრის მოულოცნელი მოახლოებაა. ძ. ძმაო ხუთი, თქვენი ცენტრის ძალა გვჭირდება. ძალიან გთხოვ ჩაიჯვი და ნება მომეცი ჩემი ბედნიერი საათით ვისიამოვნო. წ. წამო აბა გვერდზე ძმა, აბა გავიდეთ. წავდივართ. წადი შენ პროვოკატორო. წნევები აქვს? სად კაცო აქ ჯოჯოხეთში? წადი ბიჭო აქედან ჩემი ნენე. წაიყვანეთ ესეც დილექში. წნევა ექნება, აბა რა ექნება? ლავის გამო ნაბოლხს უნდ ჰაერის მაგივრად, ქაღალდის მაგივრად, ჭკურკა კიდია ტუალეტში. წავიდეთ ესა ისა, მაჯიკა ძლიერი ჯადოქარია. ნე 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 ნე. წყლის მაგივრად გადამუშავებულ მჟავას ვსვამთ. რომელშიც სხვათა შორის ის დიდთავა დემონი როა, ფუკუნდუსი თუ რა დოზანაც ქვია. ეგ აფსავდა, გუშინ დავინახე. წინა წელს ხმა შენ მოგეცი და ნუ დაგვანხობს ყველას თავზე ახლა. წნევები კი არა, დედა რო არ აქვს, არ გიტყვი. ჭ. ჭაჭებში წყალი ჩაგიდგება. ჭახანასთან რა ვიცი, მაგას რა უნდა ვებაზრო, პაჭო კიდე ვერ მიტანს. ხ. ხო და ბაბუა ჩემმა ამიხსნა ცხოვრება რაცაა და შავები ჩავიცვი. ხვინტატურს გავს ეხლა ესა? ხო. ხვალიდან სეთაფებს ვხოდავთ ძმა. ჯ. ჯოჯოხეთის გადასარჩენად ფუკუნდუსთან ერთად. ჯიხვს რო ტრაქში ჩაბეროს, რქებს გაუსწორებსო. ჰა! ჰო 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 გაიოს მერე დროზე თქვი კაცო. ჰა, აბა ვის ჩაუმტვრიო სახიძვლები ბიჭო? ჰე გაიღვიძე ბიჭო..